Tetriz Aros Sasamartlom Hmis Parulubis Dargueva da Adastura da Mosamartle Vladimir Khuchuam Saia Sarcheli da Akmakopila. Ahalgazarda Juristata Asociația Shiats Hadebenrum Sasamartlos Mier Mirebuli Gadetsvatileba Ahal Precedents Kmnisamung Chevlis Hmis Parulubis Uplebis da Swiss Mimartulebit. Mosamartlem Romal Matstava Chatara Shemutsmebis Procesi da Apixira. Hmis Mtulela Parachi Biulet Inismutav Sebisas Parulubis Dargovis Ashkara Pakti. Saia Miesalmebam Gadetsvatileba და ხასუსვამ სმის მნიშვნელობას დემოკრატიული საარჩევნო პროცესის უზრუნველ საყოფად. ნათქვამია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. Centralului საარჩევნო კომისია Tetrizqarosa da Goris raionului sasamartloebis gadatsqvetilebebs saapelatsio sasamartloshi asachivrebs. Saarchevno administratsia dausabuteblad miichnevs da ariziarebs Tetrizqaros. Raionului sasamartlos gadatsqvetilebas tsalkis 25 saarchevno olkshi, shemavali 18 saarchevno ubnis da Tetrizqaros 26 saarchevno olkshi shemavali 13 saarchevno ubnis shedegebis gaukmebis shesakheb. Ursula von der Leyen și საქართველოში მიმდინარე პროცესებს ეხმაურება არჩევნების შემდგომ პერიოდზე. Ევროკომისიის პრეზიდენტი სოციალურ ქსელში წერს. Არჩევნების შემდგომი ვითარება კვლავ შემაშფოთებელი რჩება. Თუ საქართველოს სურს ევროკავშირისკენ სტრატეგიული ორიენტაცია შეინარჩუნოს, ჩვენ ხელისუფლებისგან კონკრეტული ქმედებები გვჭირდება. Ჩვენი გაფართოების ანგარიში გზას აჩვენებს, წერს Ursula von der Leyen. საქართველოზე საუბრობს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი მეთიუ მილერიც. Ჩვენ განვაგრძობთ იმის შეფასებას, არის თუ არა საჭირო დამატებითი ზომების მიღება და თუ ასე იქნება, არ მოვერიდებით მის გამოყენებას, განაცხადა მილერმა. Მან აღნიშნა, რომ ქართველი ხალხის გვერდით დგანან და ეს მკაფიო დაჩვენეს. Rusul Imharem Zada a gagdzelos საქართველოს და ორმხრივი ურთიერთობების ნორმალიზების პროცესი. Ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა რია ნოვოსტისთან ინტერვიუში განაცხადა. Მისი თქმით, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი ხელოვნურად ცდილობენ საქართველოში მიმდინარე საარჩევნო პროცესი წარმოაჩინონ როგორც სტრატეგიული არჩევანი რუსეთსა და დასავლეთ შორის. Ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეს 47 პრეზიდენტს ირჩევენ. Ერთმანეთს რესპუბლიკური პარტიიდან ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი და დემოკრატიული პარტიიდან ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი უპირისპირდებიან. Ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო სისტემაში გადამწყვეტია საარჩევნო კოლეგია, რომელშიც თითოეული შტატის წარმომადგენლობა მოსახლეობაზეა დამოკიდებული. Როგორც ვარაუდობენ, არჩევნების ბედს 7 ეგრეთ წოდებული მერყევი შტატი განსაზღვრავს, რომლის შედეგებიც არაპროგნოზირებულია. Germaniei canțlerii Olaf Scholz și NATO-s generalului Divani Mark Rutte თანხმდებიან, რომ NATO-s ევროპული ნაწილის დაცვა უნდა გაძლიერდეს. Ამის შესახებ მათ ბერლინში გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადეს. Scholz-ის თქმით, პუტინმა ვერ შეძლო NATO-ს ერთიანობის დარღვევა პირიქით. Germaniei canțlerii დარწმუნებულია, რომ რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ დაწყებულმა ომმა ალიანსი უფრო გააძლიერა. Scholz-მა დღესვე განაცხადა, რომ გერმანია სამხედრო ხარჯებს მთლიანი შიდა პროდუქტის 2% ნიშნულზე შეინარჩუნებს. Scholz-ის თქმითვე NATO ისეთი ძლიერი უნდა იყოს, რომ არავის მოუვიდეს თავში ალიანსზე თავდასხმა. Polonetis vicepremieri ațchadebs rom Zelenskis Ukrainis omshi Polonetis chatrevas urs. Ukrainis prezidentma Varshavas mouzoda Polonetis sazgurebis siakhloves rusuli raketebisa da dronebis gandadgurebashi Kievs daekhmaros. Am motkhovnis gamo Polonetis vicepremierma Zelenski gaakritika da aghnishna rom Ukrainis prezidentma metad ghirseuli ganchadebebi unda gaaketos im kveqnis mimart romelits omis daqebis pirvelive dghidan ekhmareba.
Polonetis Sagareo Sakmita ministris Radoslav Sikorskis ganchadebit mimdinareobs kompleksuri diskusiebi. NATO-s zalebis mier Ukrainis sahaero sirtseshi rusuli raketebis chamogdebis shesadzleblobis shesakheb. Ukrainuli mediis tsnobit amis shesakheb Radoslav Sikorskim polonur arxtan saubris dros ganatskhada. Gvaqs tu ara upleba chamovagdot aseve raketa mkholod mas shemdeg rats is chven sazghvars gadakvets. Amashi echvi ar arsebobs, magram amis shemdeg sheidzleba moxtes is rats Rzhevodov მოხდა. დამსხვრევებმა შეიძლება გამოიწვიოს მნიშვნელოვანი დაზიანება, დაშავება ან სიკვდილიც კი, აღნიშნა პოლონეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა. Ucrainii și ieragebuli ძალები რუსეთის კურსკის ოლქში ჩრდილო კორეელ სამხედროებთან პირველ შეტაკებებს აწარმოებენ. Ინფორმაციას Financial Times-ი ავრცელებს. Როგორც უკრაინის თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის მთავარი სამმართველო რამდენიმე დღის წინ უცხებოდა, რუსეთმა კურსკის ოლქში დისლოცირებული ჩრდილო კორეელი სამხედროები 60 მმ-იანი ნაღმთყორცნებით, შაშხანებით, ტყვიამფრქვევებით, სნაიპერული შაშხანებით, ტანკსაწინააღმდეგო ჭურვებით აღჭურვა. Მათ ნაწილს ზღამის ხედვის საშუალებებით აქვთ. Რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ რუსეთის ფედერაცია ღიაა ყველა ქვეყანასთან თანასწორობის პრინციპებზე დაფუძნებული ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობისთვის. მისი მტკიცებით რუსეთი ყოველთვის ერთგულია ქვეყნებთან ორმხრივად სასარგებლო თანამშრომლობის ლოგიკის და კონფრონტაციისკენ არისწრაფვის. მინდა მჯეროდეს, რომ რუსეთთან თანამშრომლობის რაციონალური, დაბალანსებული შეხედულება კიდევ ერთხელ გაიმარჯვებს, განაცხადა პუტინმა. ამასთან მისი თქმით რუსეთისთვის სტრატეგიული მარცხის მიყენების მცდელობები ილუზიურია. Irani Israels ისევე მუქრება Islamuri Respublikis საგარეო საქმეთა სამინისტრომ საგანგებო განცხადება გაავრცელა და აღნიშნა, რომ ისრაელის მხრიდან ირანის სამხედრო ობიექტებზე იერიშების საპასუხოდ თეირანი ყველა შესაძლებლობას გამოიყენებს. Ministri აცხადებს, რომ პასუხი იქნება მკაფიო და გადამწყვეტი.